მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ სალომე და მოკლედ დღეს მე გადავიღებ High School Simulator 2018 და მოკლედ ძალიან მაგარი თამაშია და ვიფიქრე გადამეღო. დიდი ხანია ვიდეოები არ გადამიღე და ძალიან დიდ ბოდიშს გიხდით. ერთი წელია თითქმის არ გადამიღია ვიდეოები, რადგან არ მეცალა. და მოკლედ ეხლა შეიძლება უფრო მალე გადავიღო ხოლმე ვიდეოები, რადგან პირველ სმენა ვარ წინ, და მეორე სმენა ვიყავი და არ მეცალა ხოლმე. ინგლისური მქონდა ხოლმე ცეკვა და ნუ ასე შემდეგ რა და ვერ მოვიცალე. ის კატის ვიდეოები როდესაც ჩემმა პატარა ძმამ დადო და ეხა ხვდებით. მოკლედ შეიძლება ეს ფართო ორიც გადავიღო, რადგან ესენი მე არ მაქვს გახსნილი და სამწუხაროა. მოდი დავიწყოთ და ჯერ მოდი პირველი ხო არ დავიწყოთ, მაგრამ არ გვინდა, კაი. ეს არის ახალ თამაში, ეხლა ვთამაშობ პირველად. დავიწყოთ. ესე იგი, ჩვენ გვყავს ეს გოგონა და ამას ქვია იამადა თუ იამატო, არ ვიცი. ესე იგი, სკოლაშიც უნდა წავიდეთ. აუ, ეს თამაში მართლა არ ვიცი. როგორც ვიცი, აქ შეგვიძლია ადამიანების ვცემოთ და მოკლათ. მაგრამ მე ის თმები და რაღაცეები რო არ მაქვს გახსნილი, ეხლა რო განახეთ. მაგ თმებს თუ ბოლომდე გავხსნი ბიჭის და გოგოსიც, მაშინ გამოჩნდება აქ დანები, მაგრამ მე რაღაცეები არ მაქვს გახსნილი და მაგიტო არ ჩანს. სამაგეროდ შემიძლია ბიჭიც ვიყოთ, მაგრამ მე ახლა რადგან გოგო ვარ, მოდი გოგო ვიქნები. ბიჭს გონი იამატო ქვია და მე მიამადა მქვია. აუ, არ მახსოვს რა. ძალიან უცნაური სახელებია. მოკლედ ეხლა შემიძლია ამ ქალბატონს მივესალმო? კარგი, აბა მივესალმოთ. აია. ძალიან უცნაური სახელია, აია. ესე იგი, აია არის hello, გამარჯობა. აუ, ეს ბავშვი არ მიყვარს. მოდი აბა. დავაი ისცემოთ, მაგრამ დანად რაღაცეები არ მაქვს. უი, სამაგიეროდ. კაი, მოცა გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა. მოკლედ. შეგვიძლია წავიდეთ ეხლა და ჩავთვეთ კარატეს ფორმა. როგორც ვთქვი, შეგვიძლია წავიდეთ რაღაც იმეებს, ხო? აჰა, ოპა. დავაი, კარატე გავხდები და ბავშვს ვცემ. დავაი. აუ, კარატე კი მინდა გავხდე, მაგრამ არ მინდა რომ ბავშვები 部活の時間です。 უა, რა მაგრა გამოვიყურები. პლიაც, ვაიმე, ვაიმე, არ ცემოთ, არ ცემოთ, არ ცემოთ რა და გავხშინი. აუ, ეხა მაგარი გაჩეჩვას მოვაწყობ გინდა. ეხა ხო შემიძლია ვცემო ესენი. გამომეკიდეთ. მომკლეს. აუ, ეგრევე მომკლეს ძმა. ახლიდან ვიწყებთ თამაშს. მოვუშვებთ ეს რაღაცეები. აუ, რამ, აუ ესე იყოს. სო, ეხა ნამდვილი თამაში იწყება. ის რაღაც დებილობა მოხდა. Let's go! Bro, ოკეი, მოვედით. ეხლა აქ რა უნდა ვქნათ? დაუწიოთ. მოკლედ, იმედია ესმის ჩემი ხმა, ხო? ესე იგი, ეხა წავალთ და რა ვქნათ? რა ვქნათ? დავაი ხახი ვცემოთ. წამოდი, აბა, ბაიჯო, მოდით აქ. აი ეს გოგოა მიყვარს და მოდი ჯერ გადავწყვიტოთ რა ფერთმიანები ვცემოთ. მოდი ვცემოთ წითელთმიანები ვცემოთ, არ ჯობია? ეს სხვები არ შემჩნიოთ, ჩემი ძმა. მოკლედ, გამაყევ შვილო წითელთმიანი ხარ. წითელთმიანებს ვცემთ, მოკლედ. მაგ წითელთმიანი, ვაიმე. გამაყევ შვილო. აი ეს დაფიასფერთმიანია, წითელი მომეჩვენა. წავედით აბა კიდე ვიპოვოთ რამე წითელთმიანი. აი აქ ყოფილა, მოდი აქ შვილო. გამაყევი. თქვენი ბოლო დღის ბოლოა. ჰიჰიჰი. თქვენი ბოლო დღის ბოლოა მეთქი რა მაგარია. წამოყევით, წამოყევით. წამოყევით. წამოდით. აბა დავაი, მოცა კარგი კარატე დავანიშნინო. ესე იგი, მარჯვენა ხელი და მარცხენა ფეხი, მაგრამ თუ პირიქით. მოდით აქ ახლა გცემოთ. აბა come on, come on, bro, come on. მოდით აქა. დავაი, ერთი სახეში, მეორე მუცელში. აჰა. მოკვდნენ. ეხა რა უნდა ვქნათ? გავაგრძელოთ. წამოვიდე, წამობილით ბიჭო, უნდა გცემო. აა, შეგვიძლია პირდაპირ ცეცხლით ჩავდოთ. ეჰე, რა, ვაიმე. რა ვქნა? ვაიმე, არ მოკვდე. აა, მიეგდე. მოკვდი. ვაიმე, რა ხდება? ხო არ მომსდევენ? აუ, პოლიცია არ მოვიდეს თავად და ვაი პოლიცია გამოვიძახოთ. ყველა რომ მოვკლათ ვაფშე. წამოდი. მოდი აქა. აა, რა აქ არის ბ, ესე იგი, დაჭერა. ავიღოთ. მიეგდე ხა მანდ დაგდება არის ბ, აჰა, მივაგდოთ. ეს სულ სისხლები როა, რა უნდა ვქნათ ეხლა? ცეცხლი მე რამის დავიწვი, მაგრამ მე გადავრჩი. ჩქარა სიარული როგორ არის? Fast forward-ი? ხო, მოდი ესე ვიაროთ, ბარიღამ ყველაფერი მოვასწროთ. წავედით, რა ჩქარა დავდივართ. რა მუსიკა დაიწყო? მთავარი ახლა სპორტი არ გქონდეს, თორე თუ გამოვიდნენ ბავშვები. ამ კაცს ფეხებზე კიდია ვის ვიღაცა როსის, ოკეი. ეკიდოს რა ვქნათ. ჩვენ ხო ადამიანები ვართ. მე სურათ ჩანელ სალომე მეგობრებო, გამოიწერეთ ჩემი არხი და მეც ვიაქტიურე და თქვენც მიაქტიურეთ, ძალიან გთხოვთ რა. ძალიან მომენატრეს და ძალიან ბევრი მიკითხებოდნენ თუ გადაიღებ თუ არა ვიდეოებს. სამაგიეროდ ეს თამაში ჩემმა კლასელმა მირჩია. სესილი ქვია რა. ოკეი, გავაგრძელოთ. მოწმინდოთ. ესე იგი მაგარი თამაში კი არის, თორე უკვე გონება აღარ მიერთდებოდა და აღარ ვიცოდი რა გადამეღო. ოპაც! კაი, ეხლა გამოვთვით ეს რაღაცა. გავაგრძელოთ. წავიდეთ ხა და აბა მოვძებნოთ ის ვიღაც. ვაიმე! რა ხდება? რატომ მომსდევს? მას აა! ვაი, ცემე. დავაი ვცემოთ, მოდი. მას დღეს რატო დამიწერეთ ორიანი? როგორ შეიძლება აი ეგრე შიგ სახეში მოდი აქ. მიეგდე ეგრე, აი ეგრე ძმა, ყოჩაღ. წადი. ე რა მაგარია, ფეხბურთს თამაშობ. წადი მიეგდე. უახ. მოდი აქ ყვითელთმიანი. სეზონზე რა. წადით გა. დავაი, აუ მოდი ავაჩქარო და დავაი ყველა იმას ვქნათ. ყველას ჩქარა დავაწევი. ყველა ჩქარა დარბის? რა? რა მოხდა? გადი მას ნუ მირტყავ. შენც ორიანი დამიწერე, არა? რა რამდენჯერ გაგაფრთხილეთ რომ ორიანი დაგეწერათ მეთქი. მოდი აქ, სად გატვიხარ? მოდი. შიგ ბეჭებში ამოვუცხე. ეხა მოდი შენა. აუ, მოვიდნენ ესენი. პოლიციელების სასტავი. რა გინდათ ეხლა თქვენ ე, ოპა, იარაღი დავაი ავიღოთ. Pick up. რა არის ხო? ბ. ე რა მაგარია, ყველა შორიდან დავკლავ. აი ეს ხალხი ხო არ გამომრჩა? მოდით აქა, ოპა, შიგ მთავარში დავუშინოთ. მოდი აქა. ე, იქ გვაქვს თმა რა? ვინ მესვრის? მოდი აქა. ოპა, მოდი შენცა. აჰა, ეს მოკვდა. წუხვარ. ეს გაიქცა, კაი გაიქცე შენ მაინც ხო? ათიანი, ეს მოვკალი, ეს დებილი. ჩემი საზღარი. დავა ეს ცეცხლში დავწვათ, ბოდიში ხალხო ორ წუთს. მოკვდი შენ დებილო შენ. აპაპა ე, მე რა დაგიშავეთ. აუჩ, მოდი ახლა ბიჭი ხო არ ვიყოთ? დავა ეხა ბიჭი ავირჩიოთ. სად არის ბიჭის არჩევა? მოდი ახლა ბიჭი ავირჩიოთ. ოპა, ეხლა ვარ ბიჭი. უა, კატა ყავს. შეგვიძლია კატას რამე ვუქნათ? რა? დავა, აბა წამოვყევი. ოპაც! მომყვება კატა, მეც მყავს კატა, იცით? კატის ვიდეოები ხო მინდოს? აი, იცით ყველა. მოდი, შემოდი სახლში. არ დაიკარგო. მოდი. მოდი ფიშა, მოდი, მოდი, მო კულილი კულ. Sit down, დავჯდე? ოპა. ესე იგი, რაღაცეები კი ვნახე მე მაშინ. კარგი, talk. გაჩერდი, აღარ შეიძლება სიარული. შეგვიძლია პრინციპში ისა ვქნათ, ეს მივართვათ, დავაი. ეს შეგვიძლია ჩვენ, ანუ აუ, როგორც გავიგე, მგონი ეს იამადა თუ იამატო, რაც ქვია, კაი, ჩემს ამას ქვია იამატო და ეს იამადა არიან სიკვალებულები? აბა წამოვნახოთ, დავტესტოთ. Let's go. ესე იგი, ჩვენ შეგვიძლია, აი ჩვენი ისე, აბა უნდა გავარკვიოთ ახლა რა ქვია. იამადა ქვია, ჩვენ ქვია იამატო. ზუსტად ეგრე მახსოვდა talk. პირველი რა წერია? არა, მადლობა. თომათე არა, ისა კიდე. აიღე. მადლობა. აბა ნახვამდე შვილო. ისწავლე გაკვეთილები. მიაგდე და ისწავლე, ორიანი აღარ. რატომ მომყვებით მა? რა გინდა? დაეგდე ახლა, ბაი ბაი. ბაი ბაი. რა მაგრა, ეს რა მაგრა ლაპარაკობს და ეს რა მაგრა ლაპარაკობს. ოპა, მეორე სართულიც აქვს, რა დებილი ვარ. წამო დავაი ვიაროთ, აბა. ისე მაღაზიებში და შესვლა არ შეგვიძლია? აბა ეს გავაღეთ ახლა. 11 წუთია რაც უკვე ვიდეოს ვიღებ. That is a very good. Bro, სად წავიდე? ია, ოკეი, წავედით. გამარჯობათ, რას ჭორიკნობთ? ერთ წამი. ანუ რა ხდება? ყველა ერთ იგივენაირად ლაპარაკობთ? აქ რა სასტავი გაიჩითეთ? რა ხდება ეხლა აქ? აქ ახლა ლაპარაკობთ როგორ გამოვიტყუოთ მასწავლებელი რომ ორიანი არა გვიღია. ან მშობლები. რა მაგარია? ესე იგი ძალიან მაგარი რაღაცა ნიჭები გაქვთ. თქვენ შეგიძლიათ მარტო ჭორაობა, ესე იგი, ხო? მოდი დავაი, აბა სპორტი ან რამე დავაწყებინოთ. მოდი აბა ესენი ვცადოთ, აი ეს სეტინგები რაღაცეები. დავაი აბა. პირველი hey ეს რა არის? რა არის hey რაღაცა? კარგი. მგონი ბიჭზე არ მოქმედებს ეს რაღაცეები. ძალიან სამწუხაროა მეგობრებო. ძალიან სამწუხაროა. კაი, დავაი მაშინ გოგო ავირჩიოთ და აბა ვიცინოთ ძალიან ბევრი. კარატე ჩემინია, ხო? აი, sorry, ეს რა არის? ავრეები ეცმევა, აჰა, წავედით. აბა ვნახოთ ეხლა რა ჩავაცოთ. პირველი, ეს რა არის? What? მა იმას უშვება? ანუ ქარი, მაგრამ დებილობა, მოდი გამოვთქვათ. ეს ხო იცით უკვე ჩქარად სერბილი. შემდეგი ეს რა არის? ეს რა არის? კამერა მოძრაობს? არა დებილობა. ინმითი jump რა არის? ე რა მაგარია? ფრენა შემილია. ფრენა ვიცი, ე მინდა ფრთები გავშალო. ეს ვესტუმ მოზეცაში. კაი, დახვდი ახლა, არ მოკვდეთ, აჰა. ძალიან მაგარია პრინციპში, სუფერ ჯამპ, აბა ესეც ვცადოთ. აა ეს მაღლა ახტომა, ისე არ შეუძლია არაფერი? აა მარტო ესე მაღლა ახტომა შეუძლია. Time faster. ეს რა შეჭირს დოი საათის ჩქარა აა საათი ჩქარა იმას შვება. და ეხლა ნახეთ, ეხლა გამოვთე იმას შვება. შემდეგი ეს რა არის? აა ჩრდილი ჩანს. ესე რომ გამოვთოთ არ ჩანს, მაგრამ გონჯობი არა. მუტ, ეს რა არის? რას ნიშნავს ახლა დამიუტებას თუ რა არის? ეს რას ნიშნავს? რას ნიშნავს ახლა ეს ვერ გავიგე. წამო ხალხს გამოვასაუბროთ. კარგი მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო. აბა დაგემშვიდობებით და გამოიწერეთ ჩემი არხი, დალაიქეთ და დატოვეთ კომენტარები. აბა ნახვამდის და დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს.